გამარჯობა მეგობრებო, Mercedes Club Georgia 8 ივნისს რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე ატარებს წყვილთა რბოლას და გეპატიჟებით სულ ყველას, ვისაც ჰყავთ Mercedes-ი, შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ. დაწყება გვექნება, სტარტი გვექნება 2 საათზე, მაგრამ რეგისტრაცია უნდა გაიაროთ 12 საათამდე დღეიდან კვირის 12 საათამდე. მონაწილეობა ეღირება 50 ლარი და შეიძლება მონაწილეობა მიიღოს სულ ყველას, ვისაც აქვს მართვის მოწმობა და არის სრულწლოვანი. და ყავს Mercedes. და ყავს, რა თქმა უნდა, Mercedes. აქვე დავბრძენთ იმას, რომ გენერალური სპონსორი ისევ და ისევ ჩვენი არის პორტალი. მათ ძალიან დიდი მადლობა ნდობისთვის და გვერდში დგომისთვის. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ წინა ღონისძიებასთან შედარებით ეს ღონისძიება უფრო საინტერესო იყოს და ასეც იქნება, იმიტომ რომ გავართულეთ, გაცილებით რთული ტრასა დავხაზეთ, ასე ვთქვათ. და იმედი გვაქვს, რომ ისევე როგორც მონაწილეები, მაყურებლებიც დიდ სიამოვნებას მიიღებენ ჩვენი ჩატარებული ღონისძიებით. ასევე აქვე დავამატებ იმას, რომ უკვე შეგეძლებათ გაწევრიანდეთ Mercedes Club-ში, რაც იმას გულისხმობს, რომ შემდეგ და შემდეგ ჩატარებულ ღონისძიებებზე მოგცემთ მეტ პრივილეგიას, ნაკლებ გადასახადს და მეტ შანსს სხვადასხვა სიურპრიზებში მიიღოთ მონაწილეობა და ეს შეიძლება მხოლოდ კლუბის წევრებს. ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ არის კარტინგების ჩემპიონატი, რაც იქნება მხოლოდ შიდა საკლუბო და სხვას არ შეიძლება მონაწილეობის მიღება. შეიძლება მონაწილეობა მიიღოს მხოლოდ Mercedes Club Georgia-ს კლუბის წევრს. ასე რომ გაწევრიანდით ჩვენთან, ბევრი სახალისო რაღაცეები გვექნება, ისედაც კარგი იქნება, რომ ერთი ჭკუის ხალხი ერთად ვიქნებით. ასე რომ წლის ბოლომდე კიდევ ერთი 4-5 ღონისძიება გვექნება თავის კარტინგებთან ერთად და რა ვიცი, იყავით ჩვენთან ერთად, არ მოიწყენთ. კვირას გელოდებით სულ ყველას, დასწრება არის უფასო, მონაწილეობა 50 ლარი. მონაწილეების რაოდენობა გვექნება შეზღუდული, იქნება მაქსიმუმ 40 მანქანა. ასე რომ დღეიდანვე შეგეძლიათ მოგვწეროთ პირად შეტყობინებებში, Mercedes Club Georgia-ში, ან უშუალოდ შეჯიბრის დღეს, კვირას, დილის 11 საათამდე ადგილზე გაიაროთ რეგისტრაცია, თუ იქნება ადგილები დარჩენილი მონაწილეობისთვის. გელოდებით სულ ყველას კვირას. დროებით. დროებით.